იყენებთ ლაზერს, ეს მოხსნათ. იმიტომ რომ ჩაშენებული აქვს, ეს უკვე კარგია, ამას არაფერი კბილანები და რამეები აღარ აქვს. აი ეს მახარებს, რომ ღვედის დასაკიდი მოძრაობს, არ არის ერთ ადგილზე, იმიტომ თოფი ესე გადავიკიდე და აი ეს კუკუზნაკში მერჭობა, ამას ესე მოვანტრიალებთ და მერე ისე გადაიკიდებთ, რომ კუკუნაზნი დარჩება აქეთ და ეს ჩხირი დარჩება იქით. ერთად კუკუზნაკი და ჩხირი ვერ ახარობს, იმიტომ რომ სიარულის დროს რო გირტყავთ ცუდია. უკან ფიქსირებული აქვს, ეს არც უნდა მოძრაობდეს, კონტაქტზე გავამახვილოთ ყურადღება. ეს ტრიალებს და სალოყე ზემოთ ამოდის, ზოგს შეიძლება პატარა ყბა აქვს და რაღაცა რა, მოკლედ დამიზნების ამბავშია ეს, მოირგებთ, ეგ კაია. ტელესკოპური არ არის. აი რაღაც ეჭვი მეპარება, რომ ეს შეგიძლია ეს მოხსნა და დააპატარავ. აი ეს შეხედეთ აქ ბერკეტი ამას ჩააწვევთ, შეგიძლიათ აი ეს სეგმენტი ამოიღოთ და ეს ცოტა წინ მიწიოთ, ან პირდაპირ ამაზე დაუყენოთ. ან კიდე რამე ჩაუმატოთ და უფრო გააგრძელოთ თუ მხარგრძელი ხარ, თუ ხელმოკლე ხარ, ჯობია რომ დაამოკლოთ, რომ ხელში კარგად ჩაიდოთ. კაი, მოდი ვნახოთ, ეს არის მცველი, სამკუთხედია, კარგა იმორჩილება ხელს, აი ეს ფუნქცია. თუ აი ესეთ მდგომარეობაშია და წითელს.